ფიზიკური რეაბილიტაციის პროექტი საქართველოში არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან კარგი. დღეს ამ პროექტის პრეზენტაციას ვაკეთებ და დავამთხრეთ 14 ივნისს, რადგანაც ეს შეზღუდული შეზღუდულის მქონე პირთა უფლებების დაცვის დღეა. Да гвинда საზოგადოებას თვითონ არასამთავრობო სექტორს ამ სფეროში მომუშავე ადამიანებს გავაცნოთ ის მიღწევები და ის ჩვენი ნამუშევარი რაც გაკეთდა ამ მიმართულებით და გაკეთდა საკმაოდ ბევრი ფაქტობრივად იცვლება ხედვა რეაბილიტაციის კუთხით ჩვეულებრივი სამედიცინო მიდგომებიდან გადავდივართ ასევე ფუნქციური რეაბილიტაციის უფრო ძლიერ მხარდაჭერაზე და გარდა ამისა ეს პროექტი ითვალისწინებს საინფორმაციო და მხარდაჭერის ცენტრების არსებობას და შეზღუდული შეზღუდულის მქონე პირთა ინფორმირებას სხვადასხვა მიმართულებით მათ ადვოკატირებას, მათ ინტერესების დაცვას. მოხარული ვარ, რომ გახლავართ USAID Georgia-ს წარმომადგენელი თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში პარტნიორი ემორის უნივერსიტეტის დახმარებით. ჩვენი მიზანია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების დაცვა და მათი საზოგადოებაში ინტეგრაციის გაადვილება. აქედან გამომდინარე, ჩვენი პროგრამა მუშაობს ამ შესაძლებლობების გასაუმჯობესებლად ქართულ პრაქტიკოსებთან ერთად. მნიშვნელოვანია მათი ყოველდღიური ცხოვრების გამარტივება და საზოგადოებრივ საქმიანობაში აქტიური ჩართულობა. ეს უაღრესად მნიშვნელოვანი ფაქტია ადამიანთა უფლებების დაცვის კუთხითაც, რაც წარმოადგენს USAID-ის ზოგად მისიას. ჩემთვის დიდი პასუხისმგებლობაა, რომ გავუწიოთ დახმარება ქართულ პრაქტიკოსებს ამ მიზნის განხორციელებაში, ამ ჰუმანურ დღეს. დღეს ხომ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებების დაცვის დღეა. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებების დაცვის დღეა და ამ ღონისძიებებში ამ დღესთან დაკავშირებით უნივერსიტეტი აქტიურად მონაწილეობს. ის ქართულ ჩეს ბევრ კარგ პროგრამას, რომელიც საქართველოში ხორციელდება, მათ შორის არის ფიზიკური რეაბილიტაციის პროგრამა. პროექტს რაც შეეხება, იგი აქტიურად მიმდინარეობს. მისი მხარდაჭერია USAID და მისი მხარდაჭერია ემორის უნივერსიტეტი და ორგანიზაციებთან ერთად და ვფიქრობთ, რომ ეს გვინდა მივიტანოთ ყველა საქართველოს მოქალაქემდე, ვინაიდან თავისთავად რეაბილიტაცია კარგია, მაგრამ როდესაც იგი მოიცავს მთელ ქვეყანას და მასში ჩართული იქნება მთელი მოსახლეობა, ეს კიდე უფრო მნიშვნელოვანია. ულოცავ ყველა შეშემოპირს და მათ ინტერესებისა და უფლებების დამცველს და ყველა იმ ადამიანს, ვისაც კი დამოკიდებულება აქვს ხვებისაგან განსხვავებული მათ მიმართ და მათ შორის ჯანდაცვის სამინისტრო არის უწება, რომელსაც არამხოლოდ დებულებით ევალება შეშემოპირებზე და სოციალური პროექტების განხორციელება, არამედ მხარს უჭერს ყველა იმ ინიციატივას და წინადადებას, რომელიც მიმართული იქნება შეშემოპირთა უფლებების დაცვისაკენ, მათი ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესებისაკენ და ასე შემდეგ. სამინისტროს ფარგლებში შეიქმნა ამ პროექტის მხარდამჭერი მართველი საბჭო, რომელსაც ხელმძღვანელობს თავმჯდომარე არის მინისტრის მოადგილე ქალბატონი თამილა ბარკალაია და სამინისტროს თანამშრომლები ყველა სხვა პარტნიორი ორგანიზაციების წარმომადგენლებთან ერთად არიან საბჭოს წევრები. მინდა აღვნიშნო, რომ პროექტის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი სწორედ არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებებზე მუშაობა და მათთვის ხელსაყრელი გარემოს შექმნა. აღსანიშნავია, რომ შეზღუდული შესაძლებლობები არ არსებობს, არსებობს მხოლოდ შეზღუდული გარემო და სწორედ ამ გარემოს ადაპტაცია, ამ გარემო პირობების შექმნა არის ძალიან მნიშვნელოვანი, რათა იმ პირებმა, რომელსაც ესე საჭიროებათ, შეძლონ თანასწორი ცხოვრება ნებისმიერი ჩვენთაგანის გვერდით.